იქ შეიქმნა ომბდუსმენი, რა ომბდუსმენია ის იმას რომ საფალადებს ის რა ქვია? რომელი ომბდუსმენი ეგ არის? გამოდის და საბრალდებო დასკვნებს კითხულობს კაცი. ვისი ომბდუსმენი ეგ არის? ერთი წვეთი დაუბრე. არის ინტელექტუალური ტესტი ქვია, ICQ, ხო? ინტელექტუალური ტესტი. სტივენ ჰოუკინგმა ის თითებით რო ელაპარაკება კაცობრიობას და ვერ ლაპარაკობს. შექსპირის სიტყვებით ეწოდოს ყოფნა არ ყოფნა. To be, to be. Down with dictator. Down with dictator. Down with dictator. ჩვენი საქართველო, ჩვენი სამშობლო სააკაშვილთან ერთად აი ასე გამოხრა და აი ასე გაატყავა. ავად გახდებით? გუგავა მოვა. ბანკი მოვა გამოსასახლებლად. გუგავა მოვა. წყალი გასხდება? გუგავა მოვა. გზა გაითხრება? გუგავა მოვა. პედერას შოუს ვეძახი, ვანო შოუს. პედერას შოუს ვეძახი, ვანო შოუს. ძვირფასო მეგობრებო, გთხოვთ მიესალმოთ ჩვენი გადაცემის სტუმარი შალვა ნათელაშვილი. 10 წელია გოლგოთას გზაზე ვდგავარ. ოპოზიციაში ვარ. ქრისტემ ნახევარი საათი იარა გოლგოთას გზამდე. მოვიყვანოთ რუსი ტურისტები, ბოლოს და ბოლოს არ ჯობია რუსი ტურისტი ქალები იმ პედერასტების ჩამოსვლას, იმინდან აქ ბავშვებს აღწმიან, კაცო. მე ვთხოვ შეერთებულ შტატებს გახსნას ამერიკის შერეღებული ძალების სამხედრო ბაზა საქართველოს ტერიტორიაზე და განლაგდეს მასზე ატომური და ბირთვული იარაღი. საქართველო არის სისხლის აღების ტრადიციული ქვეყანა და სხვათა შორის არც ბიბლიაში არ არის ნათქვამი, რომ იქ ნათქვამი, რომ კაცი არ კლა და არა მკვლელი არ კლა და თუ მოვალთ ხელისუფლებაში ლეიბორისტული პარტია, ჩვენ აღვადგენთ სიკვდილის.